Президентма უფლება მოსილებათა დიდი ნაწილი ფიცის დადების თანავე დაკარგა. ჩამორთმეული უფლებები პრემიერს, მთავრობასა და სამინისტროებს შორის განაწილდა. ინვალიდის საპრეზიდენტო. Президентს უკვე აღარ ექვემდებარება სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახური. ის აღარ ნიშნავს გუბერნატორებს, აღარ ამტკიცებს სამხედრო ძალების მობილიზაციის გეგმას. ოახლოეს სხდომაზე კი მთავრობა პრეზიდენტისათვის შოთა რუსთაველის სახელობისა და ეროვნული პრემიების მინიჭების პრეროგატივის ჩამორთმევაზე იმშელებს. სიმბოლური ფიგურა ნამდვილად არ არის. ვეტოს უფლება, უფლება მიმართოს პარლამენტს, არაპირდაპირი გზით დააყენოს საკანონმდებლო ინიციატივა, მთავრობის სხდომაზე გაიტანოს საკითხი და მის განხილვასაც დაესწროს. მოქალაქეობის პოლიტიკური თავშესაფრის მინიჭების, შეწყალების უფლება. დღეს მოქმედი კონსტიტუციის ავტორი პრეზიდენტის უფლებებს ჩამოთვლის. ცდილობენ პრეზიდენტის კონსტიტუციური უფლებამოსილებებიც კი რეალურად არ განახორციელოს პრეზიდენტმა და მის ნაცვლად განახორციელოს ეს თავრობამ. თავრობის განცხადებით პირდაპირ დაფიქსირდა, რომ თავრობა არ აძლევს მას უფლებას ხელი მოაწეროს ასოცირების ხელშეკრულებას. რაც რა თქმა უნდა აღემატება მთავრობის უფლებამოსილებას. ყველაზე მნიშვნელოვანი როლი პრეზიდენტს უსაფრთხოებისა და უშიშროების სფეროში აქვს, თუმცა ავთანდილ დემეტრაშვილი იხსენებს, რომ უშიშროების საბჭო გიორგი მარგველაშვილს ამ დრომდე არ მოუწევია. უშიშროების საბჭო რეალურად გაუქმებული არის. თუ უსაფრთხოების და კრიზისების მართვის საბჭო, რომელიც მთავრობასთან შეიქმნა, მხოლოდ უსაფრთხოებაზე საუბრობს, მაშინ მეებადება კითხვა, რა ესაქმება ამ საბჭოს სამხედრო საკითხებთან დაკავშირებით. საკონსტიტუციო კომისია კომპეტენციების გამიჯვნის და კანონში ორაზროვნების გამოსარიცხად შეიქმნა, თუმცა ასოცირების ხელშეკრულების გაფორმება ხმალაძისათვის იმ საკითხთა შორის არის, რომლის კომპეტენციის ცალსახად განსაზღვრა საჭიროდ არ მიაჩნია. თუ აღმოჩნდა, რომ პარლამენტი და მთავრობა ერთ პოზიციაზეა და პრეზიდენტი სხვა პოლიტიკური გუნდის წარმომადგენლობის გამო სხვა პოზიციაზეა, შესაძლებელია პრეზიდენტმა უარი თქვას ისეთ რამეზე, ხელმოწერაზე, რაც მის პოლიტიკურ გუნდს არ მიაჩნია მიზანშეწონილი. ამიტომ არის საკითხები, რომლებიც შესაძლებელია დარჩეს სხვადასხვა კონსტიტუციური ინსტიტუტის უბრალოდ ორი კონსტიტუციური ინსტიტუტის უფლებამოსილებაში. პრეზიდენტმა არსებული კანონმდებლობის ჩარჩოებიდან გამომდინარე რეალურად შეუდგეს თავისუფლებამოსილებების განხორციელებას და იყოს რეალური სახელმწიფოს მეთაური, როგორც ეს კონსტიტუციითაა დადგენილი. ვერ თუ არ იყენებს პრეზიდენტი კანონით მინიჭებულ უფლებებს. კონსტიტუციის ავტორი პრეზიდენტის არსებულ პოზიციას თავი შეიკავოს კონკრეტული საკითხების კომენტირებისაგან შიდა დაძაბულობით ხსნის. მოახერხებენ თუ არა ერთი პოლიტიკური გუნდის წევრი პრეზიდენტი და მთავრობა, თავად გაინაწილონ კომპეტენციები, კითხვა ღიად რჩება.